Ya santrdion tam sajarimos misadgomebtan akat simtsavia sigua dartqba da 1-0 gaixna angarishi Gabriel Sigua gataenli golis avtori Dinamo Tbilisi dazinaurda bolo tsutebshi flobda Dinamo ukve upiratesobas da ramdenime epizodi sheikna santrdionta kartan da sabolot Gabriel Sigua akherkhebs sadebiuto golis gatanas 17 tslis gakhlavt Gabriel Sigua კიდევ ერთხელ განმეორებით ეს ეპიზოდი კირკიტაძის ჩაწოდება საჯარიმოში აქ ბურთი სხირტლადის გადაცემის შემდეგ მისდის სიგუას და ზუსტი ძლიერი დარტყმა და დინამო თბილისი დაწინაურდა 1-0 საინტერესო ახლა უკვე სამტრედიელები რა თქმა უნდა იცდებიან რომ გამოასწორონ ეს შექმნილი ვითარება და ნახოთ რა შეიცვლება. თამაში უპირატესობა იყო დინამოს მხარეს. გააგრძელოს შეხვედრა მე 14 წუთზე უკვე სავარაუდოდ შანსი მოისწრაფიშულს გამორბენი დარტყმა და შესანიშნავად შეასრულა ძალიან მშვიდად, ძალიან აუღელვლად და 2-0 დინამო თბილისი უკვე ორ ბურთიანი უპირატესობით გავიდა წინ. ნახავთ კიდევ ერთხელ განმეორებით ამ პენალტს, რომელიც შესანიშნავად შეასრულა გიორგი მოისწრაფიშული. შუაში გაუშვა ბურთი და საბოლოოდ 2-0 კიდევ ერთხელ ეს მშვენივრად შესრულებული 11 მეტრიანი და აპლოდისმენტებით აჯილდოვებს თავის მოთამაშეს გიორგი ჭიაბრიშვილი 2-0 დინამო თბილისი ძალიან დამაჯერებლად იწყებს ახლა სატურნირო ცხრილში დინამო ბათუმი და დინამო თბილისი 6-6 ქულით არიან რუშიში თამაშობს აქ კარგად კვლავ მექვაბიშვილი დიაგონალური გადაცემა მორჩილაძის მიმართულებით ძალიან კარგად თამაშობს ახ მორჩილაძე ახერხებს ბურთის დაჭერას აქ მექვაბიშვილი მარცხნივ პასი კობოური შეიძლება ჩაწოდება და იმრანის დარტყმა და 3-0 3-0 ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდ ნაბიჯს ნიშნავს უკვე საბოლოო სამ ქულამდე ბოლო წუთებში სამტრედიელებმა მოუმატეს და ცდილობდნენ ისინი ვითარების გამოსწორებას თუმცა ულად ომარ იმრანის აი ეს გოლი ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი და ბევრი რამის გადამწყვეტი აღმოჩნდება კობოურის გადაცემის შემდეგ ძალიან კარგად დაიმორჩილა იმრანმა ბურთი და საბოლოოდ მოახერხა კიდეც გატანა ძალიან კარგი შეტევა გამოვიდა ყველა მოთამაშემ აქ ამ შეტევის დროს მაქსიმალურად ყურადღებით ითამაშა და უკვე მთავარი საბოლოო დარტყმა ულად ომარ იმრანმა მშვენივრად განახორციელა მანამდეც ჰქონდა იმრანს გატანის შანსი თუმცა აქ უკვე მან მოახერხა ამის გაკეთება. 5 წუთია დამატებული სხირტლაძე დარტყმა და მორიგი გოლის გატანა მოახერხა დინამო მარუშიჩი ამჯერად გატანილ გოლის ავტორი სხირტლაძის დარტყმის შემდეგ ზორან მარუშიჩმა დასწრებაზე ითამაშა კარგად და სერბმა მოთამაშემ 4 ბურთამდე გაზარდა თავისი გუნდის უპირატესობა. 4-0 კიდევ ერთხელ განმეორებით სხირტლაძის დარტყმა იქ კარგად ითამაშეს ცოლებმა შეუშალა აქ ზარიძემ ხელი სხირტლაძეს გატანაში საბოლოოდ უკვე მარუშიჩმა დაასტროა ნეკარეს და 4-0 პირველი დამატებული წუთი